ძალიან with no question ask რთული შეიძლება იყოს ეს ამბავი კითხვები არ შეიძლება რომ არ დავსვათ მაგრამ მოკლებადიან პერსპექტივაში რთული იქნება ამ უკრაინის საკითხის დაძლევა და ჩვენ ასევე უნდა წამოვწიოთ საკითხი იმ ქვეყნების რომლებიც მისწრაფიან ევროკავშირში ინტეგრაციისკენ და უნდა ვთქვათ რომ ამ ქვეყნებში აუცილებელია რომ დამყარდეს კანონის უზენაესობა I was at that time president of the European Parliament. მე მახსოვს პერიოდი, როცა ვიყავი ევროპული პარლამენტის პრეზიდენტი. Economic success that overcoming short-term challenges. საქართველოს გადალახა ის ასე ვთქვათ დაბკოლებები, რომელიც მის წინ იდგა და იყო დღის წესრიგში ევროკავშირის ჩართული 2019-ში ჩვენ ყავდა 5 კანდიდატი ქვეყანა და დღეს ყავს 9 კანდიდატი ქვეყანა, რომლებსაც გააჩნიათ პოტენციალი რომ გახდნენ წევრები ევროპული კავშირისა. ევროპული კავშირი ასე ვთქვათ ძალიან მიმზიდველია ადამიანებისთვის და ჩვენი მეზობლებისთვის ის ადამიანები რომლებიც ცხოვრობენ კანდიდატ ქვეყნებში მათ აუცილებლად ექნებათ ხელშესახები უპირატესობები და ისინი პროცესში ასე ვთქვათ გაწევრიანების მიიღებენ სათანადო დადებით From 2024, no citizens of the Western Balkans needs a visa to travel. And we have put forward a growth plan. წელიწადს ბოსნიის არცერთ მოქალაქეს არ ჭირდება ვიზა იმისთვის რომ იმოგზაუროს ევროპაში at the center. და ჩვენ ვიცით რომ კანონის უზენაესობა უნდა იყოს გადამწყვეტი პირობა ევროკავშირის გაწევრიანების ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ჩვენ პარტნიორებს ძირითად პრიორიტეტებზე და ჩვენი ფასეულობების დაცვაზე იმისთვის რომ იყოს სტაბილურობა და იმისთვის რომ დავიცვათ კანონის უზენაესობა იმიტომ რომ ევროკავშირი არამხოლოდ უნდა გაიზარდოს მოცულობაში, არამედ გახდეს უფრო ძლიერი. რაც ავტომატურად ნიშნავს თუ ისინი შეასრულებენ დაყენებულ პირობებს, რომ ავტომატურად გახდებიან უფრო ძლიერები. და ჩვენ ყველა ერთად უნდა გავძლიერდეთ. ჩვენ ვერ შევინარჩუნებთ ურთიერთობას რუსეთთან და მოვიქცეთ ისე როგორც ვიქცეოდით ხოლმე ჩვენ უნდა უთხრათ ამ ქვეყნებს რომ ან რუსეთთან ექნებათ კავშირი ან გადაწყვეტენ ევროკავშირში ინტეგრაციას კანდიდატ ქვეყნებმა უნდა გაიზიარონ ჩვენი ფასეულობები ჩვენი ზოგიერთი პარტნიორი სრულად ეთანხმება ჩვენ თავდაცვის და უსაფრთხოების პროგრამას ეს ეხება ბალკანის ქვეყნებს და ნაწილობრივად კოსოვოს და ბევრმა ქვეყანამ ძალიან გაუნჯობესა შესაბამისობა ევროკავშირის ფასეულობებთან მე მინდა ახლა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შევეხო და ეს იქნება საქართველოს ჩაატარა საპარლამენტო არჩევნები, რომლებიც ხასიათდება ძალიან მნიშვნელოვან და სერიოზულ დარღვევებით. In a transparent and independent manner.
უნდა იყოს ჩატარებული არჩევნები გამჭვირვალე მეთოდით, მაგრამ ბევრი დარღვევა იყო და ზოგიერთი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მინდა გითხრათ, რომ ეს არჩევნები არ გამოცხადდა როგორც თავისუფალი და სამართლიანი. უნდა აუცილებლად დავაზუსტოთ რა მოხდა იქ და რა იყო დარღვევების, ასე ვთქვათ, მასშტაბი და რა გავლენა იქონია საბოლოო შედეგზე. ჩვენ ვნახეთ ეს ტრენდი, რომელსაც ავლენდა საქართველოს მთავრობა ბოლო თვეებში და დროში, ეს იყო საქართველოს გაწევა ევროპული კავშირისგან და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ იმისთვის რომ მოხდეს საქართველოს რეინტეგრაცია, ჩვენ ვთავაზობთ მთავრობას ძალიან მკაფიო გზას. ეს კანონი უცხოურ გავლენაზე ნამდვილად იყო გადამწყვეტი და ეს და ასევე კანონი ოჯახურ ფასეულობებზე, ამიტომ უნდა ხაზი გაუსვათ, რომ დისკრიმინაცია არ არის ევროკავშირის ფასეულობა. ჩვენ უნდა დავინახოთ, ასე ვთქვათ, მოწოდება ქართული მთავრობისგან, რომ ჩატარდეს გამოძიება და მოხსნას იმ დარღვევების ახსნა, რომელიც აღინიშნებოდა არჩევნების დღეს. უკრაინა აგრძელებს რეფორმების ჩატარებას, მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ძალიან ბრუტალური ომი მიმდინარეობს უკრაინაში. ვიცით, რომ საბრძოლო ველზე ისინი იბრძვიან, მაგრამ მეორეს მხრივ ისინი ასევე იბრძვიან იმისთვის, რომ გახდნენ ევროკავშირის წევრები და ჩვენ უნდა ხაზი გაუსვათ, რომ ისინი იქცევიან იმ სტანდარტების, უსაფრთხოების სტანდარტების მიხედვით, რომელიც დამახასიათებელია ევროკავშირისთვის. ჩვენ უნდა განსაზღვროს ის უსაფრთხოების გარანტიები, რომელიც შეგვიძლია შევთავაზოთ უკრაინას და ასევე უნდა ვილაპარაკოთ დიალოგზე ჩვენ ნახეთ კოსოვოს და სერბიას შორის დიალოგის დაწყება და იქ იყო მიეცა სერბიის მოქალაქეებს საშუალება, რომ გადაადგილდნენ ერთ ტერიტორიიდან მეორეზე. ეს არ იყო მარტივი პროცესი, ჩვენ ამით ასევე წერტილი დაუსვით არარეგულირებად მოხმარებას ელექტროენერგიის კოსოვოში. საბედნიეროდ ჩვენ ჯერ კიდევ ველოდებით ამ კანონების განხორციელებას. იქ პროგრესი დიალოგის მხრივ, რომელსაც ფასილიტაციას ევროკავშირი ახდენს, უნდა აუცილებლად იყოს თანხლები ყველა ევროინტეგრაციის პროცესების. დიალოგი არის გადაწყვეტილება, რომელიც არის ურთიერთმომგებიანი ორივე მხარისთვის. და ბოლოს უნდა ვთქვათ, რომ მოწოდინებას და ძალისხმევას ნამდვილად აქვს ფასი. will be implemented, marking the path towards normalization. ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა ჩავდეთ იმაში, რომ მომხდარიყო ნორმალიზაცია ურთიერთობების. A word about Turkey.
და ეხლა ვიტყვი თურქეთის შესახებ ბერს მუშაობთ იმისთვის რომ შევცვალოთ ეს ნეგატიური პოზიცია ჩვენ ვიცით რომ თურქეთი არის კანდიდატი ქვეყანა და მისი პოლიტიკური მნიშვნელობა გაიზარდა თურქეთი ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა იმიტომ რომ პოლიტიკურ კონტექსტში ის ძალიან გამომწვევი სიტუაციაშია და ყველაზე უფრო გამომწვევია ვიდრე ოდესმე გვინახავს ევროპულ კავშირს უნდა გქონდეს შესაძლებლობა რომ იმოქმედოს იმისთვის რომ უზრუნველყოს სტაბილურობა ჩვენ უნდა გქონდეს საშუალება რომ გაუწიოთ დახმარება ჩვენ უშუალო სამეზობლოს ჩვენ არ ვართ და არ ვიქნებით გვერდიდან მაყურებელი ამ პროცესების ჩვენ აუცილებლად გვექნება პოლიტიკური მიდგომა და ეს არის კომისიის ძალიან მკაფიო მიდგომა და ეხლა გადავცემ სიტყვას კომისარ ვარხოის რომელიც დაგიზუსტებს სიტუაციას დიდი მადლობა საღამო მშვიდობისა მე ვფიქრობ რომ დღეს ამ კომისიის გაფართოების ანგარიში ხაზგაუსმებს იმას რა იყო მიღწეული მე მოგცემთ უფრო ფართო სურათს ვეცდები და მინდა რაღაცა პოზიციები გაგიზიაროთ made very clear I think from the very beginning ძალიან მკაფიო იყო დასაწყისიდან რომ ზუსტად ამ კომისიამ იმუშავა იმისთვის რომ ეს საკითხები ჩართულ ყოფილიყო დღის წესრიგში და ჩვენ ასევე მივახციეთ ამ მიმართულებით პროგრესს და წევრ-ქვეყნებთან ერთად ჩვენ შევძელით შედეგების დადება. ჩვენ ლიდერები ამ საკითხებს დღესაც განიხილავენ და არა მხოლოდ იმიტომ რომ ძალიან სწრაფად იცვლება პოლიტიკური ლანდშაფტი არამედ იმიტომაც თვითონ ფაქტი ევროპის გაფართოებაში არის უჩვეულო everything that has happened around us ყველაფერი რაც მოხდა ჩვენს გარშემო არის იმის დასტური four countries რომ 4 ქვეყანა who have responded to a war რომელიც მოახდინა ამ ომზე რეაგირება და სჭირდებოდა ანუ უშუალო რეაგირება ისინი გახდებოდნენ ევროკავშირის წევრები მათ სჭირდებოდათ გარანტია უსაფრთხოებისა და უშიშროებისა და This is the case also. და მათ ეს გარანტიები ევროკავშირისგან მიიღეს. In 2020 we revised 2020 წელს როცა ჩვენ გადავხედეთ გაფართოების maybe the most difficult step პოლიტიკას და გადავდგეთ პირველი ნაბიჯი შეიძლება ყველაზე უფრო რთული ნაბიჯი და შევცვალეთ თვითონ მიდგომა to reestablish was the credibility და აქ მთავარი იყო ამ პროცესის სანდომიანობის დამყარება. ჩვენ by messages that there will be no enlargement by also აქამდე ქონდა გზავნილები რომ არ იქნება გაფართოება რომ ევროპა დაღლილია გაფართოებისგან by not having და იმით რომ არ ვატარებით იმ პროცესს რომელიც შესძლებდა გაფართოების პოლიტიკის განხორციელებას ჩვენ რაღაცნაირად შევცვალეთ სიტუაცია ამიტომ ჩვენი მიზანი იყო
ამ პროცესის შეცვლა, ამ პროცესში ცვლილებების შეტანა. აი ამის საფუძველზე ჩვენ საკმაოდ დიდი გზა გამვლეთ. პრეზიდენტმა ბორელმა უკვე ახსენა, რომ დღეს რამდენი კანდიდატი ქვეყანა გვყავს, თუ შევადარებთ 2018 წელს, ეს რაოდენობა საკმაოდ გაზრდილია. ჩვენ არა მხოლოდ ახალი კანდიდატი ქვეყნები გვყავს, არამედ არის ქვეყნების რიგი ქვეყნების, რომლებიც ცდილობენ მიიღონ ეს სტატუსი და უნდათ ევროკავშირში შესვლა. ჩვენ ვიცით, რომ დაიწყო ესე იგი მოლაპარაკებები ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. ის პროგრესია მიღწეული, რომელმაც შეიძლება გადაჭრას გაფართოების საკითხი. ჩვენ უნდა შევხედოთ პოლიტიკურ პროცესებს, მაგრამ აგრეთვე უნდა შევხედოთ იმას, თუ როგორი ასე ვთქვათ მონაწილეობას ვიღებთ თვითონ ქვეყნებში ჩვენ ამ პროცესებში. უნდა ხაზი გაუსვათ, რომ ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც იყო მიღებული, საბჭომ მოახერხა და განახორციელა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. ჩვენ როგორც იცით, გამოვედით ინიციატივით იმისთვის, რომ გადავწყვეტოთ ჩვენი ურთიერთობა თურქეთთან. ჩვენ ვხედავთ, რომ ორივე მხრიდან ჩნდება ახალი ესე ვთქვათ სტიმულები. ეს დეკემბერში ეს მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ დაეწყოთ მოლაპარაკებების პროცესი უკრაინა და მოლდოვასთან და მიეცათ ევროპული პერსპექტივა საქართველოსთვის. მარტში ჩვენი წინადადება ლიდერებმა მოიწონეს და მიიღეს, რაც შეეხებოდა ბოსნია-ჰერცეგოვინას და ჩვენ მივიღეთ საჭირო გადაწყვეტილება იმისთვის, რომ პროგრესი მიგვექცია ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. შემდგომში ჩვენ ჩავატერით პირველი კონფერენციები უკრაინასთან და მოლდოვასთან და დავიწყეთ ესე იგი მოლაპარაკებები ევროინტეგრაციაზე. ასევე მონტენეგროში დავიწყეთ ევროინტეგრაციის ბოლო ფაზა. და მონტენეგროს აქვს საშუალება დაასრულოს ეს მოლაპარაკებები ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე გავხსენით გზა ალბანეთს და პირველი ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით. I'm also very proud and happy to see that all our proposals have been followed. ასევე ძალიან ამაყები ვართ, რომ ყველა ჩვენი წინადადება დაინერგა და ქონდა დადებითი შედეგი. But if you ask the people on the street in the candidate countries, they might be კითხავთ ადამიანებს რა აინტერესებს დღეს, შეიძლება მათ აინტერესებთ სულ სხვა საკითხები, მათ აინტერესებთ რამდენად შეიძლება რომ მათი ქვეყნები გახდნენ სოციალური და ფინანსური სისტემის ნაწილი და მიიღონ ყველა ის სარგებელი, რომელიც ახასიათებს ევროკავშირს. ჩვენთვის ძალიან დიდი პრიორიტეტი იყო რომ აღმოგვეფხრა ის პრობლემები, რომლებიც ვთქვათ იყო და დასავლეთ ბალკანების და ევროკავშირის შორის
have been proposed already very early in the mandate. და ამიტომ იყო შემუშავებული ახალი ინიციატივები 1/3 of the GDP of the entire region. ჩვენ ვახდენთ მთელი რეგიონის მშპ-ს მობილიზებას, 2/3-ის მობილიზებას. ამ გეგმებთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ შედეგს ვაღწევთ. When it comes to the Balkans, we ბიუჯეტთან are almost დაკავშირებით. რაც შეეხება ბალკანეთის ქვეყნებს, ჩვენ იქ განხორციელება მიღებული ინიციატივების ძალიან მაღალი პროცენტით ან მაჩვენებლით გამოირჩევა. And if you, because it's 86%, if you look at the east, we are talking about 86% დავალებების უკვე შესრულებულია. ეს გვიჩვენებს, რომ ეს არა მხოლოდ საჭიროებაა, რომ ევროკავშირი იყოს ძლიერი, მაგრამ საჭიროა, რომ ევროკავშირმა ეხლავე დადოს შედეგები where we have been really active. განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც განსაკუთრებით აქტიურები ვიქნებით და ბოლოს of the mandate ჩემი მანდატის ამ წლის ჩვენ ასევე შევქმნით დამატებითი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტები იმისთვის, რომ დავაჩქაროთ რეფორმები და რეფორმების შედეგები. ეს არის უკრაინული გეგმა, ეს არის მოლდოვური გეგმა. We have made it possible. და ჩვენ შევძელით ამით, რომ შევქმნით უკრაინას, მოლდოვას და ბალკანეთს პირობები, რათა დაესრულებინათ რეფორმები. და იმისთვის, რომ გახდნენ ევროკავშირის წევრები, როგორც კომისიამ ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რომ შემდეგმა კომისიამ გაფართოებაზე მიაღწიოს საკითხები. მე არ შევეხე ყველა ქვეყანას, მაგრამ იქნებ დავტოვოთ ეს კითხვებისთვის. გთხოვთ დასვათ კითხვები. Thank you very much. I'm Lily from Reuters. I have a question both for the actually two questions, both for the Representative and for Commissioner Varhei. The first is on Moldova. On Sunday, Moldova will have the second round of its presidential election following unprecedented external pressure on the country. There have been calls for Brussels to do more to support Moldova. Are you planning to take any steps and if so, what will you do? The second question is on Georgia. We've seen here ეხება საქართველოს, ჩვენ ნახეთ ბატონი ორბანი საქართველოში და მის გზავნილები ძალიან შეაქო საქართველოში მიმდინარე მოვლენები და არჩევნები იმის ფონზე, როცა ყველას აქვს ძალიან უარყოფით შეფასება საქართველოში ჩატარებული არჩევნების. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? For Moldova, I think it is very clear that Moldova has come a long way. გამოიარა ძალიან დიდი გზა და დიდი გამოწვევა იყო მოლდოვა. განსაკუთრებით დიდი გამოწვევები ჰქონდა, ასე ვთქვათ, სასამართლო რეფორმებში. და ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ იყო მიღწეული შედეგი, ვიცით, რომ ინსტიტუციონალური რეფორმები ძალიან რთულია და ვეუბნებოდით იმ მიზეზების გამო, რომლის გამოც ეს რეფორმები უნდა იყო განხორციელებული. საჭიროა იმპულის დაბრუნება, რომელიც იყო მოპარული ადამიანებისაგან და ბანკებიდან. ძალიან რთულია ამის გაკეთება. უპირველეს ყოვლისა უნდა დარეგისტრირდეს იურიდიული და სასამართლო რეფორმა. ეს რეფორმა უნდა იყოს წარმატებული
და უნდა ყველაფერი ლეგალურად ხორციელდებოდეს ქვეყანაში და ამ ასე ვთქვათ 62 მილიონი ევრო მითვისებული რომელიც იყო უნდა ლეგალურად იყოს დაბრუნებული მე ვფიქრობ რომ რაც შეეხება არჩევნებს ვიცით რომ ჩვენ ველოდებით შედეგებს მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე ვნახოთ რა წინადადება წამოვა მოლდოვასგან ამ 1 მილიარდ 800 მილიონ ევროსთან დაკავშირებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია I could compliment, but I think what მე ვფიქრობ რომ რაც გახსნა ბატონმა კომისარმა აბსოლუტურად გასაგებია მოლდოვას რაც შეეხება საქართველოს უნდა ვთქვა რაღაცა რაც არის აშკარა ორბანის ვიზიტი საქართველოში არის მხოლოდ of the bilateral relations ორმხრივი ურთიერთობების ფარგლებში and Georgia უნგრეთსა და საქართველოს შორის the foreign policy of the European Union ეს არის ის რომ ხარ ევროკავშირის წევრი არ ნიშნავს რომ არ გაქვს უფლება გამოავლენო საკუთარი პოზიცია და ეს მინახია რამოდენიმეჯერ როცა სხვადასხვა სახელმწიფოებს სხვადასხვა მიდგომა ჰქონდათ The position of the European Union ევროკავშირის პოზიცია ძალიან კაფეოთ იყო ახსნილი და კომისიასთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ განცხადება ასევე ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა მიშელმა გააკეთა განცხადება და ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ ეს საკითხი დღის წესრიგში And I think that მე ვფიქრობ we have to understand უნდა გავიგოთ რომ რეალობა Prime Minister Orban has a different view. Prime Minister Orban შეიძლება კონდეს სხვა წერტილი ან მოსაზრება. The observers have მაგრამ რაც ვთქვათ დამკვირვებლებმა თქვეს არის ის რომ მათ არ აღიარეს ეს არჩევნები როგორც თავისუფალი და სამართლიანი როცა დამკვირვებლებს ჯერათ რომ არჩევნები იყო სამართლიანი ისინი ამას ღიად ლაპარაკობენ მაგრამ ამჯერად მათ ეს არ უთქვიათ და არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ სია იმ დარღვევების რომელიც მოითხოვს ანალიზს და ჩვენ ველოდებით რომ ის საქართველოს ორგანოები რომლებსაც ეხებათ არჩევნების ჩატარება გამჭვირვალე გზით შეისწავლიან ამ დარღვევებს which has been reported რომელზეც მოხსენება გაკეთდა და ჩვენ აუცილებლად უნდა წაიკითხოთ მოხსენება სადაც ძალიან გრძელი სია არის იმ დარღვევების რომელიც აღნიშნული იყო ამ არჩევნების დროს და არა მხოლოდ არჩევნების დღეს არამედ წინა საარჩევნო პერიოდში როგორც დამკვირვებლები ამბობენ უამრავი procedural inconsistencies დარღვევები იყო public sector employees გადადიდი ზეწოლა განსაკუთრებით საჯარო სექტორის თანამშრომლებში ეს იყო კონფისკაცია პირადობების და ასე ვთქვათ ამომრჩევლებს არ მიეცათ საშუალება რომ თავისუფალი არჩევანი გაეკეთებინათ წაიკითხეთ ანგარიში და რაც შეეხება უნგრეთის პრემიერ-მინისტრს მე ვერ გეტყვით რომ ყველა ევროკავშირის წევრ ქვეყანას აქვს ერთი და იგივე პოზიცია, მაგრამ ეს არ არის ევროკავშირის პოზიცია. კითხვას დასვავს
Alexandra, do you hear me well? More or less. Let's give it a try. Okay, now do you hear me well? Better, yes, thanks. Thank you so much. One question for HRVP Borrell and one question for Commissioner Borrell. The report on Turkey takes note of the country's ანგარიში თურქეთზე with the European Union's foreign policy and security. წერია რომ არ არის თანხმედრა თურქეთის პოლიტიკის საგარეო საქმეთა პოლიტიკასთან ევროკავშირის, მაგრამ მიუხედავად ამისა ევროკავშირი გეგმავს მაღალი დონის ასე ვთქვათ შეხვედრას თურქეთთან და რა მოლოდინი გაქვთ ამ შეხვედრისგან და კონფერენციისგან, როდესაც თურქეთი არ ემხრობა ევროკავშირის, სრულად არ ემხრობა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკას. Between the European Union and the candidate member states. However, if I'm not wrong, the report does not refrains from suggesting a specific time framework for enlargement to become მოხსენებაში მოცემული ასევე სპეციფიური ჩარჩო და დროის პერიოდი არის თუ არა მითითებული ზუსტი დრო, როცა კანდიდატმა ქვეყნებმა უნდა შეასრულონ თავის დავალება და როცა ისინი უნდა მიიღონ ევროკავშირში. რაც შეეხება თურქეთს, ეს ნამდვილად რთული სიმართლეა. ნამდვილად არ აქვს თანხმედრა თურქეთის პოლიტიკას ევროკავშირის პოლიტიკასთან საგარეოსთან. ძალიან დაბალი დონე არის ამ თანხმედრისა. და ეს ასევე მცირდება ეს თანხმედრის დონე. როგორც ხედავთ, არანაირი პროგრესი არის მიღწეული განსაკუთრებით ადამიანის უფლებების დარგში და თურქეთის ძალისხმევა ასე ვთქვათ ფულის გათეთრების და კორუფციის წინააღმდეგ მიმართულებით დიდად არ გამოირჩევა ქმედებით, როგორც ჩვენ ვთქვით აპრილში ამ წლის ევროკავშირის ინტერესი არის რომ განვითარდეს თანამშრომლობითი და ორმხრივად მომგებიანი ურთიერთობა თურქეთთან და 2024 წლის აპრილის განცხადების მიხედვით ჩვენ ვცდილობთ რომ წავახალისოთ თურქეთი, რომ გადადგას გარკვეული ნაბიჯები და მოხდეს ჩვენი ინტერესების თანხმედრა. Hoping that Turkey will be actively supporting the negotiations of a fair, comprehensive and viable settlement of the Cyprus United Nations framework, something that cannot be solved without the Turkey participation. და არის საკითხები, მაგრამ არის საკითხები, რომლებიც ვერ გადაიჭრება თურქეთის